24 ივნის დღის ბოლოდან 26 ივნისის დღის ბოლომდე საქართველოში მოსალოდნელია დროგამოშვები წვიმა და ელჭექი ზოგან ძლიერი. შესაძლებელია სეტყვა და ქარის გაძლიერება. მოსალოდნელმა ძლიერმა ნალექებმა შესაძლებელია საქართველოს მდინარეებზე წყლის დონის მნიშვნელოვანი მატება, პატარა მდინარეებზე წყალმოვარდნები, ხოლო მთიან ზონებში ხვარცოფული და მეწყრული პროცესების ჩასახვა გააქტიურება გამოიწვიოს. შაბათს 25 მაისს დღისით პლუს 25 градуси, холо хамит, плюс 16 градуси იქნება. დღეღამის განმავლობაში მოსალოდნელია წვიმა. კვირას 26 ივნის დღისით პლუს 21 градуси, холо хамит, плюс 17 градуси იქნება. დღეღამის განმავლობაში იწვიმებს.